საქართველო ღია მართლობის პარტნიორობის ევროპის რეგიონული კონფერენციის მასპინძლობისთვის ემზადება. ჩვენი ქვეყანა პირველი იქნება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს შორის, სადაც მსგავსი დონის შეხვედრა უნდა გაიმართოს. ექსპო ჯორჯიას საგამოფენო სივრცეში უკვე მზადდება სპეციალური შოურუმები, სადაც სხვადასხვა უწყება ელექტრონულ სერვისებს წარმოადგენს და დემონსტრირებას მოახდენს, თუ რა მიღწევები აქვს ქვეყანას ღია და გამჭვირვალე მართლობის კუთხით. მოსამზადებელი სამუშაოები დღეს პირადად დაათვალიერა იუსტიციის მინისტრმა. ღონისძიებაში 40-ზე მეტი ქვეყნის წარმომადგენელი ჩაერთვება ორდღიანი კონფერენციის ფარგლებში, დელეგატები ერთმანეთს ღია მართლობის კუთხით საკუთარ მიღწევებსა და გამოცდილებას გაუზიარებენ. ღია მართლობის პარტნიორობა ამერიკისა და ბრაზილიის პრეზიდენტების ერთობლივი ინიციატივაა, რომელიც მთავრობებსა და სახელმწიფო შტოებს შორის მეტი გამჭვირვალობის უზრუნველყოფას გულისხმობს. Პირდაპირი შედეგია იმ მიღწევების, რაც საქართველოს ამ პარტნიორობის ფარგლებში აჩვენა განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში, როცა ჩვენ ოჯიპის ქვეყნებმა შარშან აგვისტოში ნდობა გამოგვიცხადეს და ამ ინიციატივის მართველი კომიტეტის წევრად საქართველო აირჩიეს. ჩვენ შარშან 100 ქვეყანაში 29 ადგილი დავიკავეთ მსოფლიოში ღია მართლობის ინდექსით. ღია მართლობა საქართველოს ფორუმი არის საუკეთესო დიალოგის ფორმატი, რომელიც ოჯიპიმ აღიარა და ის, რომ საქართველოში იმართება ეს რეგიონული შეხვედრა, სადაც განიხილება ოჯიპისთან დაკავშირებული ყველა საკითხი, ის გეგმები, სამომავლო გეგმები, რომელიც იქნება, არის უკვე მართლა ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი.